მოგესალმებით, ძვირფასოთელი მაყურებლებო. ეს არის გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი. მე კი ვეფხია გიორგაძე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი. დღეს ჩვენ შევარჩიეთ მნიშვნელოვანი თემები, კვირის თემები, რომელსაც ძალიან დიდი რეზონანსი მოყვა ტელევიზიებში და ჩვენ საზოგადოებაში. და არა მარტო ჩვენ საზოგადოებაში, ასევე საზღვარგარეთ. პირველი თემა ეს გახლავთ, რა ხდება ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზასთან დაკავშირებით. მეორე თემა, ასევე მნიშვნელოვანი, რატომ მუშაობს სახელმწიფო კომპანიები წაგებაზე. ამ თემებზე სასაუბროთ ჩვენ მოვიწვიეთ ექსპერტები, ბატონი ბაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი, ჰაბ ჯორჯიას ექსპერტი. მოგესალმებით ბატონო ბაატა, მადლობა გიხდით უბრძანებისათვის. და მეორე სტუმარი ბატონი ნიკა შენგელია, საერთაშორისო კვლევებისა და პროგნოზირების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი. რა შეეხება პირველ თემას, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანი თემა გახლავთ იმის შესაბამისად, რომ მას შეუძლია, ანუ საუბარი გვაქვს, რა ხდება ბაქო-თბილისის ყარსის რკინიგზასთან დაკავშირებით, ამ პროექტს შეუძლია ქვეყნის განვითარება. მას შეუძლია ქვეყნის ეკონომიკაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანოს, მაგრამ საჭიროა და რა არის საჭირო, ამასთან დაკავშირებით უკვე სტუმრები იტყვიან იმისათვის, რომ ეს ამ პროექტმა იმუშაოს და შესაბამისი მოგებიანობა დადოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე. და ასევე ამ პროექტს შეუძლია იდეგავიმოროთ ბაქო-თბილისი ყარსის პროექტს, საკინიზო პროექტს შეუძლია რეგიონის სტაბილურობა შეუწყოს ხელი. ამაზეც რა თქმა უნდა ვისაუბრებთ. მე შეგახსენებთ, რომ ეს პროექტი განხორციელდა 2007 წელს, ხოლო 10 წლის შემდეგ უკვე ექსპლუატაციაში გაეშვა. ჩვენ ტერიტორიაზე 254 კილომეტრი მონაკვეთი მოხდა, რომელიც 1/13 ნაწილზე უფრო მეტი არის. რა შეეხება თვითონ მნიშვნელობას, სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალური აზიის დამაკავშირებელი ხიდი არის ეს ევროპასთან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მოგეხსენებათ. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ საქართველოს მთავრობა ვერ მოხვდა იმ მნიშვნელოვან შეხვედრაზე, რომელიც იყო აზერბაიჯანში და ასევე თურქეთში, რომელიც საბოლოოდ მემორანდუმით დასრულდა რუსეთთან. პირველი, რაც მათმა ხელშეკრულებით გაიარეს, ეს გახლავთ, თურქეთმა და აზერბაიჯანმა აწარმოეს მოლაპარაკება რუსეთთან საქართველოს გარეშე და პროექტში დაამატეს რუსეთი. მეორე, მიიღეს გადაწყვეტილება საკონტეინერო ტერმინალი აშენდეს თურქეთის ტერიტორიაზე. მესამე, აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მოეწყო გამანაწილებელი ჰაბი. მე შეგახსენებთ, რომ ეს ჰაბი, მე როგორც ვიცი, არც ბატონი პაატა ალბათ უფრო უკეთესად განმარტავს, ეს უნდა მოწყობილიყო საქართველოში, როგორც ვიცი, საკონტეინერო ჰაბი, მაგრამ ამ საუბრის შემდეგ, შეხვედრის შემდეგ გადაწყდა, რომ ეს ჰაბი მოწყობილიყო აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. რუსეთის პირველი კინიგზელი აანონსებს, რომ ბაქო-თბილისი ყარსის მაგისტრალზე ასევე გაივლის ტრანსციმბირული ტვირთები, რომელიც ძირითადად ჩინეთის, კორეის და აზიის სხვა ქვეყნებიდან მომავალი ტვირთებია. და მეხუთე, საქართველოს გარეშე ხელი მოეწერა მემორანდუმს, რომელიც ითვალისწინებს ერთობლივ ღონისძიებებს და ეკონომიკური დასაბუთებული ტარიფების დადგენას ბაქო-თბილისი ყარსის მაგისტრალზე რეგულარული გადაზიდვების უზრუნველსაყოფად. და ბოლოს, ეს მნიშვნელოვანი რომ არის ეს რკინიგზა, ისიც უზრუნველყოფს, რომ მონაცემები, ეკონომიკური მონაცემებიც ამაზე ამახვილებს ყურადღებას, რომ ყოველწლიურად 17 მილიონი ტონა ტვირთი უნდა გადაიზიდოს და 1 მილიონი მოსახლეობა უნდა, ადამიანი უნდა გადაიყვანოს ამ სარკინიგზო მიმოსვლამ. ბატონო პაატა, პირველი შეკითხვა თქვენთან მექნება, რას ნიშნავს ჩვენი ქვეყნისთვის ეს პროექტი, რა ბენეფიტების მომტანია იგი მომავალში, როგორც ეკონომიკისთვის, ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის, ასევე ჩვენი ქვეყნის მოსაფრთხოების მხრივ. მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ბაქო-თბილისი ყარსის პროექტი, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, 2007 წელს დაიწყო მისი მშენებლობა, თითქმის 12 წელი გაძლდა. აღსანიშნავია, რომ დღეობით არ არის დასრულებული ეს პროექტი. 2018 წლის მონაცემებით დაახლოებით 137 მილიონი დოლარია ასათვისებელი, ძირითადად გამიზნულია ამ თანხით ახალქალაქში ურიკების შემცვლელი რკინიგზის სადგურის მოწყობა.
Kardā mēs āris mišnūlē mani samušājābi dārčenīlī, nu, ir to blīvo baši āraris projekti, tas rūlēbūlī. Dhēvandēlīm gomārējābi cādgāts, gatavālis nebūlī ārā, Bakotpilisī ārsīs kīlīgzīs gāntārūnārījāno, bānu, tūrtēvīs gātārēbi šiesāzēlē lūbā, savārā ūdot 5 miljon tonāši atgēs, magdā mīšnīs šēgītvā. Orētās čūdmēt cēls, uzdāt oktombēs, uzdīsāts, ეს რკინიგზა გაიხსნა ერთი წლის განმავლობაში რამდენმა მილიონმა ტონა თვითმა გაიარა. აქ არის ძალიან დაბალი მონაცემი. უნდა აღნიშნოთ, რომ დაახლოებით 100,000 ტონამ გაიარა, ეს დაახლოებით 3-5%-ის არ არის მისი შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, აი ამ გადმოსახედიდან თუ ჩვენ დავიწყებ საუბარს, მნიშვნელოვანია, რომ ეს მონაკვეთი დაიტვირთოს, ანუ გარკვეულ პერიოდის შემდეგ რაღაც ზრულ წონასწორობაში შევიდეს, რომ ის ჩადებული თანხები და რა თქმა უნდა 800 მილიონია დაბანდებული ამ პროექტის განხორციელებაში. დიახ. ჩვენ მეზობელი აზერბაიჯანის მიერ მოხდეს ამ თანხის ეტაპობრივი, რა თქმა უნდა, ამოღება. აი ამ გადმოსახედიდან თუ ჩვენ შევხედავთ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და დროებით პოლიტიკურ მომენტებს შეხედულობაში მაგ საქართველოს პოლიტიკური ხელმძღვანელობის ამორთვა აი 6 მაისის შეხვედრაზე და უფრო ტექნიკურ ტექნოლოგიურ საკითხებს გავიხილავთ შეიძლება გავიდეთ ისე დასკვნაზე რომ რეალურად იმისათვის რომ ჩვენ დამატებითი თვირთები მოვიზიდოთ აი ამ უბანზე მნიშვნელოვანიც კი იყოს რუსეთის შემოყვანა როგორც თვითნაკადების მაგენირებელი ქვეყნის და თურქეთის როგორც თვითმიღების ჩართვა ამ პროექტში. რა მაგხედველობაში მე შევეცდები ეს უფრო ტექნიკური თვალსაზრისით გავშალო ეს თემა. პირველში გათვალისწინებულია რომ ახალქალაქიდან ყარსამდე დღესდღეობით იქ დაგებული გვაქვს ევროპული ლიანდის რკინიგზა შეგახსენებთ ეს არის 1425 მმ-იანი. პარალელურად იმავე მიწის ვაკეზე გათვალისწინებულია საბჭოთა 1520 მმ-იანი ლიანდაგის დაგება. ანუ პრაქტიკულად თუ ახალქალაქში იქნება პირთი ისეთი პირობითად ჩინეთიდან წამოსული პირთი რომელიც ევროპაში უნდა წავიდეს, იქ რა თქმა უნდა მოხდება ურიკების შეცვლა და პირთი დაუბრკოლებლივ შეაღწევს ევროპის არეალში, პირობითად ბულგარეთში, რუმინეთში და ასე შემდეგ ღრმა სივრცეში. მაგრამ თუ ტვირთის დანიშნულება საბოლოო არის თურქეთი, და აქ მინდა უფრო ჩავმალდე, რომ ამ ეტაპზე თურქეთის აღმოსავლეთ და დასავლეთ რეგიონებში არის დისპროპორცია ტვირთნაკადების გადანაწილების და პირველში ეს არის ხორბალი, აქტიურად განიცდის თურქეთის აღმოსავლეთ რეგიონი ხორბლის უკმარისობას და პრაქტიკულად ნოვოროსიისკის და ვოლგადონის არხის შემოვლითი გზით უხდება სტამბოლიდან შემდეგ აი ამ ყარსის რეგიონში ხორბლის ტრანსპორტირება და რაც აძვირებს სატრანსპორტო გენიელს და შესაბამისად ძირითადება ეს გადაზიდვა შესაბამისად რუსეთისთვის რომელიც ძირითადად ორენბურგის რეგიონიდან ყაზახეთ-რუსეთის საზღვრიდან აწარმოებს ამ ხორბლის ტრანსპორტირებას და უკვე 400,000 ტონაზეც არის მოლაპარაკება საწყის ეტაპზე, მნიშვნელოვანი არის, რომ ახალქალაქიდან ურიკების შეცვლის გარეშე საბჭოთა ლიანდაგი გადაზიდვა განხორციელდეს ყარსამდე, ყარსში კი შენდება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მნიშვნელოვანი ლოგისტიკური ცენტრი, მაგრამ არა საკონტეინერო მიმართულებით, არამედ ეს არის უფრო სატერმინალო ხორბლის ელევატორული ტიპის ტერმინალების სისტემა, სადაც მოხდება აი ამ რუსეთიდან წამოსული ურიკების გამოუცვლელად დასაწყობება ამ ხორბლის დასაწყობებას ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ მარაგების თვალსაზრისით მნიშვნელოვანია ყველა ქვეყანას გააჩნდეს 12% მოხმარებული ხორბლის მოხმარების მარაგი უნდა გააჩნდეს ელევატორში და შემდეგ მოახდინოს ამის დისტრიბუცია ახლომახლო რეგიონებში საავტომობილო ტრანსპორტით. ამის შემდეგ ეს დაცლილი ხორბალ მზიდი მან უნდა უკან დააბრუნოს და აქაც პირობითად თუ არ იქნებოდა თუ დაგებული გვექნებოდა არ გვექნებოდა საბჭოთა ლიანდაგი კიდევ ერთხელ უნდა მოხდეს ურიკების შეცვლა. პრაქტიკულად ერთი ურიკების შეცვლის ღირებულება მიღებული არის $200. ანუ ჯამში $400
იქი და აქეთ მიმართულებაში სატრანსპორტო ხარჯი, არა და სატრანსპორტო ხარჯი ეს არის პროდუქციის საბოლოო ღირებულებაში შედის, აი ამ ღონისძიებით, რაც ითვალისწინებს თუ დაიგოს ევროპულის პარალელურად საბჭოთა ნიანდაგი, ამით ჩვენ ავიცილებთ, ამით რუსეთი და თურქეთი აიცილებენ აი ამ გადაზიდვაში დამატებით ხარჯებს, ჩვენ მივიღებთ პრინციპში დამატებით თვით ნაკადს. საუბარია პირველ ეტაპზე 400,000 ტონა ხორბალზე, მოთხოვნა 1,500,000 თურქეთის ამ რეგიონში. პარალელურად მნიშვნელოვანია თურქეთის მოთხოვნა ქიმიურ თვითებზე, აქ არის გრანულირებული გოგირდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამისთვისაც კეთდება ეს ტერმინალი და ერთობლიობაში რომ მივიყვანოთ აი ტექნოლოგიური თვალსაზრისით, აი ამ თვითების მოზიდვის თვალსაზრისით შესაძლებელია გავაკეთოთ დასკვნა, რომ ამ ეტაპზე, იმისათვის რომ ბაქო-თბილისი ხარჯზე მოხდეს დამატებითი თვითების გენერირება, მიზანშეწონილათაც კი ჩაითვალოს საბჭოთა ნიანდის დაგება, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ევროპულის პარალელურად, მაგრამ აქაც სიძნელეებია მშენებლობის თვალსაზრისით. არც ჯერ გაგონილიც კი არ არის, რომ ერთად იყოს შეწყვილებული ერთ მიწის ვაკეზე ცალკე ევროპული ნიანდი, ცალკე საბჭოთა ნიანდი. ეს ცოტა ახალი სინამდვილეა და ამიტომაც აქ ეს ძალიან, ვთქვათ, რომ ეს ძალიან ახლო მომავალში აშენდება, ამის პროგნოზიც არ არსებობს. აი შეიძლება რომ ანუ თქვენ ამეცა პასუხი თქვენ შეკითხვაზე. ეხა რა თქმა უნდა, დავაზუსტოთ უბრალოდ. ანუ თქვენ საუბრობთ, რომ რუსეთი აუცილებელი არის ჩაერთოს ამ პროცესში, რომ დაიტვირთოს კინიგზა. მაგრამ ამ შემთხვევაში საქართველოს მხარის არ ჩართვა, ეს ალბათ პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე საქართველოში რუსეთის მიმართ, აქედან გამომდინარე არ მოხდა საქართველოს ჩართვა? თუ სხვა რა ნიუანსები შეიძლება ყოფილიყო? და მეორე შეკითხვა ასევე ჰაბთან დაკავშირებით, აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მოეწყოს გამანაწილებელი ჰაბი, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე უნდა მოწყობილიყო, ამასთან დაკავშირებითაც კი მასოთ. ორი მეორე შეკითხვიდან დავიწყებ. საქართველომ აი 2018 წლის ოქტომბერში უნდა შერჩეული იყო კომპანია, რომელსაც დამუშავებული ექნებოდა ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება და ყველანაირი დოკუმენტაცია თბილისში და ქუთაისში ლოგისტიკური ცენტრის შენებლობის შესახებ. აქ ღირებულებებიც არის განსაზღვრული, ეს უცხოელმა ექსპერტებმა დაგვიმუშავეს, მაგრამ რატომღაც გადაიდო, ალბათ ეს უფრო სახელმწიფო სტრუქტურებს იქნებათ ამის არგუმენტაცია, თუ რამ გამოიწვია დროში ასე გადავადება აი ლოგისტიკური ცენტრის შენებლობისა და ამ დაკარგული დროის მანძილზე, რა თქმა უნდა, ბაქოში უკვე შარშან წყობში შევიდა აფშერონის ლოგისტიკური ცენტრი, სადაც არის აბსოლუტურად განვითარებული სატერმინალო, სასაწყობო და ასე შემდეგ ინფრასტრუქტურა. პრაქტიკულად აფშერონის, ბაქოში განთავსებულმა აფშერონის ლოგისტიკურმა ცენტრმა აიღო ის ძირითადი დატვირთვა, რომელიც მნიშვნელოვანია რეგიონში ლოგისტიკური ჯაჭვის და ლოგისტიკური სისტემების განსავითარებლად. ანუ გამოდის, რომ აზერბაიჯანმა ეს ფუნქცია თავის თავზე. რა თქმა უნდა, გამოდის. ესე იგი, ეს პირდაპირ კავშირშია, ხა ისე ვთქვა თუ ასე ვთქვა, პირდაპირ კავშირშია სახელმწიფო მთავრობის უნიათობასთან. შეიძლება. მე პოლიტიკურ აქცენტებს ვერ დავაკეთებ, ჩვენი ორგანიზაცია არ არის პოლიტიკური თვალსაზრისით, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ აი ეს დროში გაწევა არაპროგნოზირებადობამ საკითხისა გამოიწვია ის, რომ სიმძიმის ცენტრი აღმოჩნდა აზერბაიჯანის და ყარში, ბაქოში და ყარში, ალიათი ეს ნავსადგურთან ახლოს არის, ბაქოს ნავსადგურთან. პრაქტიკულად შეიძლება ექსპერტულ დონეზე გავაკეთოთ ისეთი დასკვნა, რომ თუ ეს ორი სიმძიმის ცენტრი არსებობს, შეიძლება კითხვის ქვეშ აუცილებლობაც არ იყოს თბილისში და ქუთაისში ამ ლოგისტიკური ცენტრების არსებობა. დროში დაგვიანებამ გამოიწვია ის, რომ მეზობლებმა აიღეს ამ სიკეთეების გადანაწილება, რა შეიძლება. რაც შეიძლება თქვენ პირველ შეკითხვას აი საქართველოს მთავრობის არ მონაწილეობის შესახებ, ესეთ პოლიტიკური მომენტია. ამიტომ მოდით ამაზეც ამსაკეთს მე ღიად დავტოვებ, არ ვპასუხებ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ტექნიკური თვალსაზრისით ამ ეტაპზე აუცილებელია თვითების მოზიდვა. თვითების მოზიდვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
ასე ვთქვათ, მაგენერირებელი ქვეყანა, ამ შემთხვევაში რუსეთია. მოდით ნუ გამოვისხავთ იმასაც, რომ დღესდღეობით საქართველოსა და რუსეთ შორის დიპლომატიური ურთიერთობის არარსებობის მიღმა ჩვენ საავტომობილო გადაზიდვები გვაქვს, სატვირთო საავტომობილო გადაზიდვები და იმასაც ვიტყვიროთ, დაახლოებით 34,000 ნებართვა გაცილი, ანუ ფაქტიურად 34,000 მანქანა შედის საქართველოდან რუსეთში, იტვირთება და გადმოდის, როდესაც დინამიკაში ეს ციფრი დაახლოებით 7-8 წლის უკან 1000 ავტომობილი იყო. ამიტომ სატრანსპორტო კავშირების და თვითნაკადის და ეს უფრო მინდა რომ პოლიტიკური დისკუსიის მიღმა იყოს და მნიშვნელოვანი უფრო ეკონომიკური ეფექტის თემა. ქვეყნის ეკონომიკური ეფექტის თვალსაზრისით მნიშვნელოვანი. ბატონო ნიკოლოს, თქვენთან მექნება შემდეგი შეკითხვა. რას მიანიშნოთ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების ამდაგვარი ქმედება? ეხლა რაზედაც ვისაუბრეთ, თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს ამ თემაზე. თუ მათ ამის სრული უფლება ჰქონდათ გაეფორმებინათ ამ პროექტთან დაკავშირებით მემორანდუმი, ემოქმედათ საქართველოს გარეშე? და მოგასალმებით. ეს ჩემი კომპეტენცია გაწევა, მე ვიტყვის და რაღაცას ჰქონდათ თუ არ ჰქონდათ, ფაქტი ჯუდია, ეს მოხდა ამის გაფორმება. და მე ვფიქრობ, რომ აქ არის პოლიტიკური სიტუაცია, ნუ არ ჩაგთვალეს საჭიროდ, რომ ნახოთ მაგიდასთან მიწვეულიყო ქართული მხარე, ხო? არც ქართული მხარე აკლებს რუსეთს კომპლიმენტებს ამ კუთხით და გამომდინარე აქედან სავარაუდოდ მოხდა ასეთი გადაწყვეტილების მიღება. ჩვენი ასეთი აზრი გვაქვს, რომ ნაკლებად უნდა იყოს წერდოთ ისტერიული ქმედებები, აი ამ ხელა სახელმწიფოს თუმად გვინდა არ გვინდა, ეს არის ჩვენი ჩრდილოეთ მეზობელი, მას ჩვენ არავინ არ გამოგვიცვლის და გარკვეული ანგარიშები უნდა გაეწეს, აი ეს არის ჩვენი. ანუ რუსეთთან სტაბილური ეკონომიკური მდგომარეობა, ხო, დივერსიფიცირებული რა თქმა უნდა ეკონომიკის მომხრეებით, ხო? რა თქმა უნდა, რუსეთთან ურთიერთობით და კარგად აღინიშნა, რომ 34,000 ნებართვა არის გაცემა, ნუ იმატებს ქართული ეკონომიკის აღორძინებაში და ვიცი გადინებაში, ისე რუსეთი ეკონომიკამ უნდა მიიღოს იმ კუთხით მონაწილეობა, თუ რამე პროდუქცია გვაქვს, ძირითადად ყოველთვის გადიოდა რუსეთის მიმართულებით. ჩვენ არ გვაქვს ისეთი მაღალხარისხიანი პროდუქცია, რომ ევროპის მიმართულებით გავიტანოთ, დავიწყოთ ვაშლია, შემოგვდის უცხოეთი და პოლონეთი არის, ირანი არის, თურქეთი არის, თვითონ ვაშლის ქვეყანა ვართ. კარტოფილია ისიც შემოგვდის, არ ყოფნის სტაფილობა, სოფლის მეურნეობის პროდუქცია შემოგვდის ყველაფერი ფაქტიურად უკვე და ამიტომ თუ რამე გადის ჩვენგან ისეთი ხარისხისა, ძირითადად გადის ისე რუსეთის მიმართულებით ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქცია. ამიტომ ამ კუთხით უნდა მუშაობა იყოს გამავებული. გამავებული და გაათმაგებული. აი მწოედ, აი ამის შედეგია, რომ რაღაც თითქოს ორ ორბიტაზე ვცხოვრობ პოლიტიკური ორბიტით ამერიკაში, ხოლო ეკონომიკური ორბიტით და ჩვენი ეკონომიკა რუსეთის ხელშია. ხა არ დავიწყოთ, რომ არა ენერგეტიკიდან დაწყებული ყველაფერი, ფაქტიურად სასიცოცხლო მადნეულები და ისინი თუ რამე არის გასვლისებული, ისეთ რუსული კომპანიის ხელშია. ხო, არ ვთქვა, რომ ასე არ ატოვს ხა ჩვენ ეს რეალობა ესეთი. Თუ შეიძლება ერთი პასაჟ დავუმატებ ბატონ ნიკოლას ნათქვამს, მე აბსოლუტურად გეთანხმებით. აბსოლუტურად სწორია, რომ რაღაც გარკვეულწილად უნდა განხოლოდეს ეკონომიკური და პოლიტიკური მომენტები და მაგალითს მოვიყვან ბალტიის ქვეყნები, რომლებიც ისეთივე ცივად არიან დამოკიდებულებაში რუსეთთან. მოხდა ასეთი რამ, რომ რუსეთმა ააშენა ახალი ნავსადგურები ბალტიის ზღვაზე. შესაბამისად, ის ნავსადგურები, რომლებიც ბალტიის ქვეყნებში დარჩნენ და გამომდინარე რუსეთის სტრატეგიისა, რომ ის თვითნაკადები გადმოერთო ბალტიის ნავსადგურებიდან, თითქმის 50%-ით შემცირდა თვითნაკადების გადაზიდვები ბალტიის ქვეყნების მიმართულებით. მაგრამ საქართველოსგან განსხვავებით, ბალტიის ქვეყნებმა უფრო შორს გამიზნული სტრატეგია იხმარეს. როგორც კი დაინახეს, რომ გამოვალ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ და იმ თვირთებმა შეიცვალეს მიმართულება და გადამისამართნენ რუსეთის ნავსადგურის მიმართულებით, იმ თვითშივე დაიწყეს ცენტრალურ აზიაში, ჩინეთში ამ თვირთების საპირწონედ კომპენსირება სხვა თვითნაკადების ალტერნატიული თვითშივეები განახორციელოს, ეკონომიკური ატაშეების და ასე შემდეგ, პარიფების ფასდაკლების და ასე შემდეგ და
ამ მიმართულებით მათ მიაღწიეს და ჩაანაცვლეს ეს ნავსადგურები. მაგრამ ჩვენთანაც, ჩვენ სატრანსპორტო დერეფანში ყველამ კარგად ვიცით, რომ ნავთობმა დაიკლო და შესაბამისად იყო მიმართულება და სტრატეგია, რომ შრალი ტვირთები დაგვეკომპენსირებინა, რომ ფინანსური დანაკარგები არ ყოფილიყო. მე ვხედავ, რომ ვცდები ბაქო თბილისი ყარსის პროექტს, მაგრამ უბრალოდ აი ამ დამოკიდებულებიდან გამომდინარე, ვამბობ, რომ საქართველომ და საქართველოზე მეზობელმა ქვეყნებმა ეს ვერ მოახერხეს და შესაბამისად აღმოჩნდით იმ მიმართულებით, რომ ნავთობის დავკარგეთ, შრალი ტვირთებიც ვერ მოვიზიდეთ და ამით ჩვენ, რა თქმა უნდა, თულ მდგომარეობაში აღმოჩნდით საუბარია ფინანსურ მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი არის. ალბათ, როგორც ყველა მიმართულებით პრინციპში კვალიფიციური ადამიანების პრობლემა გვაქვს. ვამბობ, სამინისტროები არის ეს თუნდაც კერძო კომპანიებშიდაც კი გვაქვს ძალიან დიდი კვალიფიციური ადამიანების პრობლემა და რა თქმა უნდა შესაბამისად შედეგიც სახეზე ამ ქვეყანაში. Ну, ერთ-ერთი მხარე არის, რომელიც დაუშვათ ამოხრუჭებს მდგომარეობას. შემდეგი შეკითხვა, ბატონო პატა, აი რუსეთთან დაკავშირებით ჩვენ ვისაუბრეთ, მისი ინტერესი ამ პროექტთან დაკავშირებით, რომ ეს ხორბალი შეიძლება ყოფილიყო თურქეთში გადაზიტვასთან დაკავშირებით, მათ შორის და რა შეიძლება იყოს სხვა კიდე, დაუშვათ რუსეთს რატო ჭირდება ეს პროექტი, რა არის ძირითადი კიდე სხვა ფაქტორი, რომელიცაც რუსეთი იქნება დაინტერესებული. არის ესეთი მომენტი, რომ რუსეთი ეძებს მისი სატრანსპორტო დერეფნების დივერსიფიკაციის შესაძლებლობებს. თუ მათ წავალთ ამ მიმართულებით, დღესდღეობით შავი ზღვის აუზში რუსეთისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი არტერია არის და ამვითარებს ამ არტერიას, ეს არის ვოლგა-დონის სამდინარო არხით გავიდეს შავი ზღვის რეგიონის ქვეყნებში, თურქეთი, ბულგარეთი, რუმინეთი და ასე შემდეგ. მაგრამ ვოლგა-დონის არხს ახასიათებს მნიშვნელოვანი შეზღუდვა. ეს არის შლუზები გააჩნიან სპეციალური შეზღუდვა და დაახლოებით 5 თვე ის იყინება. 5 თვე იყინება. ამის გარდა, აი ალტერნატივის თვალსაზრისით მას ესაჭიროება, რა დიდი სამუშაო გაატარა ამ მიმართულებით რუსეთმა. აგარი სპეციალური დაბალძირიანი გემები შემოიყვანა, უფრო მეტი ყაზახეთთან თავისუფალი ვაჭრობის მომენტის განავითარა, ყაზახეთს ეძლევა თავისუფლად შეცვლდეს ამ ვოლგა-დონის არხში, მაგრამ აი ეს დროებითი შეზღუდვა ზამთრის პერიოდში და მარშრუტების დივერსიფიკაცია ეს მისთვის მნიშვნელოვანია. ამიტომ მე უფრო ლოკალურად განვიხილავდი არა ტრანსციბირის მიმართულებით, რა თქმა უნდა იქაც გადაჭედილია თვითნაკადებით. არც იმას გამორიცხავ, რომ დღესდღეობით რუსეთს აქვს ესეთი პრობლემა, რუსეთის კინიგზას შედულობაში მაქვს, რომ იქ იყოფა ტვირთები ღირებულების და მიხედვით. მაგალითისათვის ქვანახშირი, ეს არის იაფი ტვირთები და არის ძვირად ღირებული ტვირთები, ხორბალი, დამუშავებით ნავთობპროდუქტები და რუსეთი აღმოჩნდა ასეთი დილემის წინაშე, რომ ძვირად ღირებული ტვირთები აიღეს კერძო კომპანიებმა, რომლებიც იმ ქსელზე ფუნქციონირებენ, რუსეთის კერძო ფუნქციონირებმა და რუსეთის RZS, ეს რუსული ის არის აბრევიატურა, იაფასიანი დაუტოვეს რუსეთის კინიგზას. ამან რუსეთის კინიგზას არ მისცა ეფექტი, ის ვერ გადავიდა მოგებიან რეჟიმში, დღესდღეობით უჭი, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ჩვენზე წინ არის სტრუქტურული რეფორმების თვალსაზრისით და პირიქით, სტრუქტურულმა რეფორმებმა რუსეთში მთლიანი კრახი განიცადა, ასე ვთქვა, და უფრო სახელმწიფოს დააცვა ზედმეთ ტვირთად. ამიტომ შორს რა წავიდე. ეს არის ჩვენ კერძოს ამბობთ რუსეთის შიგნით არსებულ კერძო კომპანიებს. დიახ, რუსეთის ქსელზე ქსელი რჩება, ეს მიღებული მოდელია, ალბათ შესაძლებელი ამ თემაზე. კი, რა თქმა უნდა, მეორე თემაში უფრო გავშლით. მაგრამ იქ არის კერძო კომპანიები, რომლებმაც შეისყიდეს მოძრავი შემადგენლობა,
შეისყიდეს გაჩნიათ საკუთარი ანუ თქვენ რისი საითქერ მინდა წავიყვანო საუბარი რომ ანუ კერძო კომპანიების თვითონ მუშაობა თვითონ რუსეთშიდაც კიდე ახლა ევროპის ევროპაზე საუბრობთ ამ შემთხვევაში იქ რა თქმა უნდა 100% კერძოზე მოდის დადებითი დოვლად ანუ რუსეთში თვანათლი ვარის რომ კერძო უფრო კარგად მუშაობს კარგად გამოიმუშავებს და შესაბამისად ალბათ ბიუჯეტში და ჭია რაღაც ბიუჯეტში ანუ რუსეთი ვერ ელევა რაღაც საერთო აი ეს მომენტი დარჩა იმ იაფასიანი დაბალი ტარიფიანი ტვიტერ როგორც ქვანახშირია კონკურენციას უწევს და ზუსტად აი ქვანახშირის გადაზიდვაც არის დათვალისწინებული ბაქო თბილისი ყარსის მიმართულებით და აი აქ არის მნიშვნელოვანი პროდუქციის საერთო ღირებულებაში სატრანსპორტო გენების შემინიმიზაცია და აი ამასაც უახლოვებ იმას რომ დივერსიფიკაცია მარშრუტების ახალქალაქში ეს ურიგების შემცვლელი სადგურის ღირებულების ამორთვა პროდუქციის ღირებულები და აი ქანახშირის გადაზიდვასაც მისცემს მნიშვნელოვან მოგებას და ქანახშირის მოთხოვნაც არის რა თქმა უნდა რეგიონში, თვითონ თურქეთში, და შესაბამისად აი ეს მომენტიც არის გასათვალისწინებელი. კი ბატონო, კი ბატონო, შვენიერი. ბატონო გიგოროს, თვითონ ეკონომიკური კუთხით ეს კინი გზა, ხო? 1 მილიონი ადამიანი მან უნდა გადაიყვანოს. შესაბამისად, შეიძლება ეხა ძალიან დიდი გზა არის, ხო? ჩინეთიდან აუშ გამოვიდეს, გამოვიაროს საქართველოში. ან შეიძლება შეიქმნას მომსახურების აიმეს სფერო, ეს ქვეყნისთვის ალბათ დადებითი იქნება ამ მიმართულებით, რას ფიქრობთ? და პარალელურად მე მინდა შეგეკითხოთ პორტეთან აკავშირებითაც კიდე. ანუ ეს ტვით ბრუნვა ხომ არ წართმევს პორტებს, ჩვენ პორტებს, რა თქმა უნდა, ტვითებს. მიახ მე ვიტყოდიაც რა, საერთოდ ქვეყნის აი ეს ინფრასტრუქტურა და გარკვეული სამსახური უნდა არსებობდეს, რომელიც უნდა შეისწავლოს თუ რა ტვირთი მოედინება, საიდან და სად მიედინება. თუნდაც იმიტომ რომ მიიგნოს დაუშვათ იგივე ბიზნესმენებისთვის, იგივე ახალი ხედვა იყოს, ანუ სოფლიოში რა მოძრაობა დაიწყოს, ნემბლეულის ბაზრების სად მიდის, სად მოდის, რატომ მიდის, რატომ ხდება ეს შემდგომ ანალიზის რა შეიძლება მოხდეს, თორე ახლა ეს უმეტესად ისეთი ტვირთებია, რომლებიც იდეა საწყალოსნო ტრანსპორტით გადაადგილებს, ზოგიერთი სეთოდ არ გადაადგილებს, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, ახლა იმხელა ჯდებოდა ტრანსპორტირება და უკვე ამ გზა გამოაჩინა ახლა ალტერნატივა, რომ გადაადგილებულიყო და უშუალოდ იგივე ევროპის მიმართულებით საქართველოს გავლით. ახლა შეიძლება არსებობდეს ესეთი ფუტბოლ, ამას უნდა ჯერ დაკვირვება, ამას უნდა აღმოჩენა, ამ კუთხით არის შესწავლა. ეხლა რა შეეხება წართვა თუ არა პორტებს, მე ვერ ვიტყოდი რომ ამ ეტაპზე პორტებს არ მეწართვა, იმიტომ ეს ჯერ კიდევ არ არის ათვისებული, ეს პროექტი ჯერ კიდევ არ არის დასრულებული, აღნიშნა კიდევაც ბატონმა პადამ და 3-4% ეს არაფერი არ არის მისი შესაძლებლობებისაც განხორციელება, ეს უნდა დატვირთულიყო, მაგრამ ვინმა ვიმედოვნოთ რომ ის დაიჯერება, ხო? აგერ ჩაერთო ახალი მაგერენი ძველი ტვირთების სახით რუსეთი. კი ბატონო, წაგვართვეს კონტეინერების, მაგრამ არავის არ აუგზალია, რომ კინიგზის რაღაც პარკი თუ გადაიტვირთება მოძრაობა, შეიძლება გახდეს საჭირო და შეიძლება გახდეს ახალი იგივე ხაბის გაკეთება, ხო? ელემენტარულად ტვირთიალი რაღაც ტექნიკ მოდის, შეიძლება სითხე გადააქვთ და ამ დროს დაიწყოს გადინება ციისტერნიდან და საჭირო გახდეს მისი გვერდზე ჩაყენება, ანუ რაღაც შეკეთება. გარკვეულად მიყვანა, ხო? მაგრამ ტექნიკა არის, კინასთან არის საქმე, არის გამორიცხული. ანუ დამატებითი ხაბი შექმნა შესაძლოა ტვირთის მოცულობის და გამორიცხვის. როცა გაიზრდება. მაგრამ შეიძლება რომ იმათ ინფრასტრუქტურა გამიტარდეს. 80% დაიტვირთება არ არის გამორიცხული დადგეს დღის წესრიგში. აი ამ შემატვირთები რაღაც ნაწილი დროებით ჩამოიღონ, მე ისევ დადონ, ისევ გააგზავნონ და მოხდეს ასეთი. როგორც მე ვიცი, ძირითადად ჯერ საკონტეინერო ისინი ედება ამ კინიგზას, ხო? კი, ძირითადად, იმიტომ რომ კონტეინერები ხარ. ვაგონიდან ვაგონში ხდება ესე აწევა და დიახ, აი საკონტეინერო ისინი ამ ცირე მოცულობა აქვს, რა თქმა უნდა, ეს რა. და საკონტეინერო გადაზიდვებთან არის მაინც. ამიტომ აქ მე ვფიქრობ, მაინც მოხდება სადაც თბილისში ან ახალციხეში, სადაც
საჭირო გახდეს შეიძლება ამის დახარისხება და ნუ მე ან შემოსასვლელში დავუშვათ დახარისხება და შემდეგ განსაზღვრა რომელი მიდის თურქეთში და რომელი უნდა წავიდეს და უკვე პირდაპირ დავარფადრეისად ევროპაში და გაუჩერებლი წავიდეს ახლა ამის ჩატანა თურქეთში მე კიდე გადახარისხება კარგად მოხსნება და ეს დროის ფაქტორთანაა და ახლა თვით მიმღებს აწუხებს ძალიან ფასი და დრო და ხო აი ნაკლებამდე შეიძლება გარკვეული კორექტირებები მოხდეს და ამ კუთხითაც იყოს მაგრამ დანაკარგი პრინციპში დანაკარგი არის ჩვენ დავგარგეთ ხაბის ფუნქცია თუ ნებას მოცეთ სხვანაირად წარმოვაჩენ საქართველოს ნავსადგურების ფუნქციონირებას დღესდღეობით ფაქტობრივად ჩვენ დღეს გვაქვს სამი ნავსადგური ბათუმის ფოთის ყულების ნავსადგური ის მის შეკითხვა რამდენად ათვისებულია მათი სიმძლავრეები. შემიძლია ციფრებით მოგვიყაროთ, რომ აგრეთ ყულების ნავსადგურის სიმძლავრე 16%-ით არის ათვისებული. ბათუმის ნავსადგურის 27%-ით არის. ანუ ამდენი შეუძლია გაატაროს და რეალურად და პოტენციალი აქვს. ათვისებულს ნახეთ რისკვამი და მომეცით ბოლომდე ჩემი აზრი გამოვთქვათ. ფოთის ნავსადგური სადღაც 55-60%-ით არის ათვისებული. აი აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. შევეცდები უფრო თვალნათლივ აქტორ. აი მაგალითად ბათუმის ნავსადგური, რომელიც ოდითგანვე პირობითად ჯართის გადამუშავებაზე იყო ორიენტირებული, დღეს ჯართი აღარ არის. ამიტომ ის სიმძლავრე დარჩა, მაგრამ ჯართი აღარ მოდის. ნავსადგურებმა ვერ მოახერხეს სტრატეგიული ამოცანების გადაწყვეტა, რომ ცენტრალურ აზიაში ახალი წარმოქმნილი ტვირთების ადეკვატური სატერმინალო ქსელები განევითარებინა. ამიტომ ჩვენ დავჭირდით ისე ძველი აღჭურვილობის ამარა, აქ უკვე ახალი ტერმინი, ახალი ტვირთები წარმოიქმნა. ქიმიური ტვირთები. რატომ წარმოიქმნა ქიმიური ტვირთები? იმიტომ რომ ამ ქვეყნებში, ცენტრალური აზიის ქვეყნებში, სადაც ეკონომიკური გზის ფაქტორი მაღალია, ისინი უკვე ნედლეულს აღარ აგზავნიან ევროპის მიმართულებით. ისინი ამუშავებენ. გადამუშავების შედეგად პირობითად ნავთობის გადა ნედლი ნავთობის გადამუშავების შედეგად იღებენ ქიმიურ ტვირთებს, ამან შეამცირა ტვირთნაკადი თვითონ გადამუშავების შედეგად და აი ამ ქიმიურ ტვირთებს უკვე აგზავნიან იმ დერეფნებში, სადაც მათ ხდება შესაბამისი ახალი სატერმინალო ქსელი. შემდეგ დასკვნის საფ ჩვენ გაგვაჩნია სამივე ნავსადგურში სიმძლავრეები ციფრობრივად არაგვაქვს სათანადო ინფრასტრუქტურა. ეხ თანამედროვე ინფრასტრუქტურა. ამ პრობლემას ხო არ ხსნის სასაქონლო ბირჟის შექმნა? ნიჭის პასუხის გაცემა და მოითხოვა დროება, რომ იგი ბათუმში ადგილას არმე გაკეთდეს. აი გაზის ტერმინალები ეთხევადი გაზი მოთხოვნა არის ხო? არის გაზის ტერმინალი მისი სიმძლავრეები არ არის მარტო არ არის მარტო გაზის ტერმინალის გემია საჭირო გემების პეგანა გემების პეგანა თვითონ იქაც ნაპირზეც უნდა მიმამის მიმღები და გადამცები და ჩა კომპლექსში კომპლექსში რა თქმა უნდა ხო კი ბატონო აი ალბათ ამა ჩვენი ახალი პორტი ალბათ უზრუნველყოფს ახლა ჩვენ შეიძლება იმედის დონეზე გამოვთქვათ ეს განაკლებს პორტს კეთბადაა. შესაძლებელია ეს თემაც გავშალოთ თქვენ ის იქნება. კი ბატონო, დროის იქნება, როგორი იქნება, თორე აა საქართველოსი ახ ვიძახეთო სატრანსპორტო ის ამოდი გეტყვით ეს ჩუ აზიაში მიმავალი ტვირთების საკვეთის პრობლემა. თუმცა გაყინული ხორცი. აქ საქართველოს შემოადგენლობა გაყინული ხორცი მიაწოდოს ჩუ აზიას. რამოდენიმე სექცია არსებობს, კერძო ხალხის არის ბათუმში, ანუ საუბარია რომ შუაზიან წაიღოს გაყინული ბარკალი ქართლისა გაყინული ხორცი რომელიც ჩამოდის და მანქანები ტრანსპორტირება საკმაოდ ძვირი ჯდება და უნდა და აი ვაგონები ტრანსპორტირება ხო აი ეს წინასწარ უნდა აი როდის იქნება ის სარიელი როდის არ ვითარდება რა ანუ გარკვეულ მე არ ვიცი ხა კიდე გზაში და ხდება ну არის წაგებაზე გავიდა ხო ბოლო პერიოდი კიდე ეგზისის რაღაცა არა ეფექტურია ხო რაღაცა გადავართა თქო ჩასახედი საუბარი მაშინ რაღაცას რაღაც არ კეთება ისე და რაღაც ძალიან ინერციითა მიშვებული ქვეყანა რა ვიცი ეკონომიკური მართვის გულის ხომ მე აღვთვით და რაღაც კომპასო გემივითავართ ამ ლანძუჩი და სამაჭი რა შეიძლებაული ხა იცი თქვენ შეიძლება ბატონო, ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ახალ პორტთან დაკავშირებით, მაგრამ მაშინ აღვწუროთ ეს თემა და პლუს ამასთან მაინტერესებს სომხური მხარის თემა, 9 მილიონიანი ტონიანი, მოკლედ ბრუნვა შეიძლება მან ჩართოს ამ იმაში, ყარსის
კინეგზაში პროექტში და აზერბაიჯანის თემა და სომხეთის თემა ამ შემთხვევაში როგორ არის დალაგებული, თუ არის დალაგებული და ახალი პორტი რომ შეუწყობს თუ არა მიმართულებით. ორი საკითხია განხილულებული. მეორე საკითხიდან დავიწყებ, რომელიც ეხება სომხეთის თვითნაკადს. რა თქმა უნდა, აზერბაიჯანს სასახათა გაცხადებული და ხელშეკრულებაშიც არის დაფიქსირებული, რომ ის არ დაუშვებს სომხეთის თვითნაკადის ტრანსპორტირებას. არადა მესხე ჯავახეთის რეგიონის აღორძინებისათვის მნიშვნელოვანია, რომ სომხეთიდან წამოსული თვითნაკადი მოხვდეს მესხე ჯავახეთში და არის ამის პოტენციალი, სამშენებლო მასალა, ცემენტი და ასე შემდეგ, მნიშვნელოვანია დღეს საავტომობილო ტრანსპორტი. რაღაც დამატებით კონტრიბუციის სახით არის ალბათ მოცემული საქართველოსთვის. ხო, ანუ მნიშვნელოვანია, დაახლოებით 9 მილიონი, 0.5, 0.7 მილიონი ტონა თვირთია წელიწადში, აი ეს სომხეთიდან წამოსული მესხე ჯავახეთის რეგიონში. მნიშვნელოვანია. ეს დავკარგეთ ჩვენ ეს თვითნაკადი, ამიტომაც მე მიმაჩნია, რომ საქართველოს კონტრიბუცია ბაქო-თბილისის ყარსის პროექტში არის თბილისიდან მარაბდამდე 153 კილომეტრის უბანი. ის ძველია, ახალია, ის არის კონტრიბუცია. ამიტომ მისი პოზიცია, აი როდესაც ამ პროექტის საწყის ეტაპზე სახელმწიფოს როლზე და მართვაზე შეიძლება ამ თემაზე ვისაუბროთ, საუბროთ, აი აქ მისი კონტრიბუცია, მისი ასე ვთქვათ, ის უნდა მედგრად ყოფილიყო და ეს არ დაეშვა, რომ სომხეთის ტვირთი ჩვენ დავკარგეთ. რა თქმა უნდა, ეს იყო მიმართული ჩვენი რეგიონის მესხე ჯავახეთის აღორძინებისათვის მიმართული ტვირთი. რა შეიძლება ჩვენ შეკითხვას ახალ ნავსადგურთან დაკავშირებით, საუბარია ანაკლიის ნავსადგურზე. აქ რა თქმა უნდა, მე მიმაჩნია, რომ არის ძალიან დიდი ოპტიმიზმის იმედი. შევეცდები ციფრებით გავამყარო ჩემი აზრი. დღეობით რეალობა არის ასეთი. ჩვენ ყავს რეგიონში მნიშვნელოვანი ნავსადგურები, რომლებიც არიან თვითების შემკრები და გამანაწილებელი ცენტრები. პირველი შეეს არის ყაზახეთში აქტაუს ნავსადგური. აქტაუს ნავსადგურში თუ 10 წლის უკან დაახლოებით 13 მილიონ ტონას ამუშავებდა, აქედან 11 მილიონი იყო ნავთობი და ნავთობპროდუქტები და დაახლოებით 2 მილიონი შრალი თვითები. 10 წლის შემდეგ რეალობა არის მნიშვნელოვნად შეცვლილი. ნავთობი აბსოლუტურად დაიკარგა, იმიტომ რომ მილსადენში გადავიდა, შრალი ტვირთები ძალიან მცირეა. ამიტომ ყაზახეთის ხელისუფლებამ მიიღო სტრატეგიული დოკუმენტი, რომ მთლიანად ყაზახეთში აკუმულირებული შრალი ტვირთები ჩაიდოს კონტეინერში და მოხდეს კონტეინერით ამის გადაზიდვა. იმიტომაც არის, რომ დღეობით ფოთის და ბათუმის ნავსადგურებში ჩვენ გვაქვს 35-27%-იანი 4 თვის ჭრაში ზდა და ყაზახეთის ნავსადგური ანვითარებს ყველაზე ვიწრო ადგილას კასპიის ზღვაზე, არა სტანდარტული საბორნე გემებს, სადაც ვაგონები შემიძლია არაეფექტურია, არამედ ფიდერულ საკონტეინერო გემებს. დღესდღეობით უკვე ერთი რეგულარული გემი დაცურავს, კიდე ახლა უმოაში 4 უნდა დაემატოს და ამიტომაც იმედი იმისა, რომ საკონტეინერო ნაკადი გაიზრდება, მე შემიძლია ციფრებს გითხრათ, რომ ერთ წელიწადში 21%-ით გაიზარდა და აქტაუდან ბაქომდე 12%-ით თურქმენბაშიდან ბაქომდე საკონტეინერო ნაკადი, ეს გვაძლევს იმის იმედს, რომ უკვე 2020 წლისათვის დღესდღეობით ფოთისა და ბათუმის საკონტეინერო სიმძლავრეები უკვე ათვისებული იქნება. სრულად. სრულად იქნება ათვისებული. შემიძლია ციფრებს ისეც ვისაუბროთ, რომ აი ამ 4 თვეში ჩვენ 182 ავტოტრანსპორტი იქნება, მე მგონი მეტი წელი გადმოზიდული, ხო? ხო, მაგრამ ნავსადგური სიმძლავრეები არა ვერ ვიტყვით რა. შეგედავებით თურებას მომწერთ, იმიტომ რომ ავტოტრანსპორტის ზიდვის მანძილი დაახლოებით 300-დან 500 კილომეტრამდე, მაგრამ თუ საუბარია ცენტრალური აზიის მიმართულებით, რა თქმა უნდა, აქ კინიგზას ძველ ფარზე კინიგზას აქვს უპირატესობა და ამიტომაც არის, რომ კინიგზამ, საქართველოს კინიგზამ მიმდინარე წლის 3 თვეში 18000 კონტეინერი გადაამუშავა, რაც რეკორდულია, არასდროს არ ყოფილა. თუ წლის ჩრილში წავალ, თქვათ 72000 ამბი გავდა, ეს ძალიან დიდი. და რა შეიძლება ანაკლიას? ხო, რა თქმა უნდა, ახლა მივიღარ ანაკლიას. თუ 2020-ში ეს სიმძლავრეები ფოჩში და ბათუმში გაიზრდება, ათვისებული იქნება, ლოგიკურად ისმის კითხვა, საწავა ცენტრალურ აზიაში გენერირებული საკონტეინერო ნაკადი. პირველი ვოლგადონის არხით, ნოვოროსიისკის ნავსადგურამდე, მაგრამ იქაც
იქაც უკვე იქაც სიმძლავრე 350,000 ტევა 700-მდე უნდა გაზარდონ, შარშანი ყო უკვე 400,000. ანუ საჭიროება ამიტომ იბადება რუსეთის მხრიდან ახალი სტრატეგიული გადაწყვეტილება და მათ პოლიტიკურ დოკუმენტშიც არის დასაბუთებული, რომ საუბრობენ 100 მილიონ ტონა ღრმაწყლიან ტაგანროგის ბოდიში ტამანის ნავსადგურის განვითარებას. ეს არის პირდაპირ კონკურენტი ანაკლიის ნავსადგურის, იქ საუბარია 19 მეტრიან დაღმავებაზე, პრაქტიკულად შოუზგუდავად შევა იქ 10,000 ტეუიანი ტევადობის კონტეინერი და აი აქედან გამომდინარე, როდესაც ფოთი და ბათუმი გაისება და უკვე გზა ახალ რუსეთის მიმართულებით ნოვოროსიისკი ტამანის ნავსადგურს მიეცემა, აი აქ უკვე არის პოტენციალი, რომ ჩვენ ვიყოთ გავიდეთ კონკურენტულ ზონაში და აი აქ გვინდა ჩვენ უკვე ანაკლიის ნავსადგური და ყოველად წარმოუდგენელია ის დებატები, რა დღეს კონსორციუმსა და სახელმწიფოს შორის არის, რომ იქნება თუ არა ტვირთი, არ იქნება თუ არა ტვირთი. აი აქ უკვე ალბათ საჭიროა უფრო, როგორც ბალუნი აღნიშნა, მნიშვნელოვანია იყოს ჯგუფი ანალიტიკოსების, რომლებიც შეისწავლიან ამ არსებულ ყველა სახის თვითნაკადს, ამას მოდელირებას გაუკეთებენ ეკონომიკური ზრდის ტემპთან მიმართებაში და რეალურად დასვამენ, იმ ორიენტირებს იქნება თუ არა ეს თვითნაკადი და სახელმწიფოსაც ხელფეხი გაეხსნება და აღარ იქნება საუბარი, რომ იქნება ეს თვითნაკადი თუ არ იქნება. დამრჩევლოს, ამასთან დაკავშირებით, ანაკლიის პორტთან დაკავშირებით, ხო არ დაამატებდით? ეხა დღეს საუბარი არის, როგორც ბატონმა პალატამ აღნიშნა, იქნება თუ არა დაძირთული. და სადღაც რამდენიმე წუთი ადრე ჩვენ დავასაბუთეთ პრინციპში, რომ იმაზე მეტი იქნება თვითბრუნვა, ვიდრე დაუშვათ საჭიროა და შესაბამისად დაეთვითონ. აქ პოლიტიკური ხარე ხომ არ არის ჩართული, ვიდრე დაუშვათ? სპორტთან დაკავშირებით, ბოლო დროინდელი ამბები ჩვენ ვიცით, რომ რაზი გაჩერდა ახლა ამ წუთში. ხაზარაძესთან მიმართებით ტიპისი გამოდი, ისინი აქვეა და მე ვფიქრობ, რომ აქ აუცილებლად უნდა გამოჩნდეს ალბათ ახალი სისხლი, ახალი ბიზნესმენი, ახალი კომპანია, რომელიც ალბათ თავიდან შევა ანაკლიის პოლის განვითარების. აქ მომენტიც არის პოლიტიკური, ხო? დიდ რუსეს მაგალითად არ უნდა ამპორტის ტამანის ნავსადგური, რომ აღნიშნე. იქ არის საშიშებს ღრმაწყლიანი პორტი, იქნება ეს ანაკლიის პორტი, ვიდრე ბათუმი და ფოთი გვაქვს იმასთან, სადაც აქ უკვე ამერიკული საუბარია, ამერიკული წყალქვეშა ნავების ნავსაყუდელი შეიძლება გახდეს და მისი მარაგების შემცები და შეიძლება სარემონტოს და არ ვიცი. ამასთან დაკავშირებით დიდი წინააღმდეგობა რამდენადაც მე ვიცი საერთოდ პოლიტიკაში ამერიკასა და რუსეთს საქართველოს შორის და აი აქ ალბათ გარკვეული სიფრთხილეები და მე ვიცი თითის დაქნევაც იყო რუსეთიდან, რომ არ პორტი ამ კუთხით ალბათ დაშვება, ხო, რა უნდა გაკეთდეს. ხო, ვერ გეტყვით, ამიტომ რამ გამოიწვია აქ არის გარკვეული კითხვის ნიშნები, ახლა მე დიდ პოლიტიკურ ექსპერტად თვითონ ერთმანეთს დავამატებ, თვითონ სახელმწიფოს დანოსება სახელმწიფოს მხრიდან, რომ იქნება თუ არა გარანტირებული თვითი, აი ხშირად ხდება ამის ანონსირება, გარანტირებული თვითი, ასეთი რამ საბაზრო პირობებში გარანტირებული თვითი არ არსებობს. ბიზნესი იმუშავებს თუ არა უეჭველი 100%. გარანტირებული თვითზე შეიძლება იყოს საუბარი, იყოს საუბარი დაახლოებით 20 წლის უკან, როდესაც სატრანსპორტო დერეფანი ყალიბდებოდა და პრეზიდენტები ან პოლიტიკური ხელმძღვანელობა შეხვდნენ, იყოს საუბარი ბაქოშიც შეხვდნენ 18 წელს და თქვეს, რომ აუცილებელია, რომ ამუშავდეს ეს დერეფანი და მაშინ თქვეს, რომ მოდით გავიჭიროთ ყველა, გამოვაჩინოთ გარანტირებული თვითი ნავთობის სახით, საკონტეინერო ნაკადის სახით და მოდით ამ ეტაპზე ამან გაიაროს. მაგრამ ჩვენ უკვე სხვაგადო სახელიდან უნდა ვიფიქროთ, რომ ამ ეტაპმა ჩაიარა, დერეფანმა უკვე მომგებია, რომ ის კომერციული ასპექტები აკრიფა და ამიტომ საუბარი გარანტირებული თვითზე სახელმწიფო მხრიდან იმასია, რომ არარელევანტურია ამ ეტაპზე. და მეორე თემა ჩინეთთან, ჩინეთს ხო აწყობს, პირდაპირ აწყობს ეს პორტი. ნახეთ, ჩინეთის ფაქტორი არის ცოტა რთული. შეიძლება ასეთი ინფორმაცია მინდა გავაჟღერო, რომ ჩინეთი თავის ტერიტორიაზე საკონტეინერო გადაზიდვებს
უკეთებს დაფინანსებას. ანუ ფაქტობრივად თავის ტერიტორიაზე ტარიფი, სარკინიგზო გადაზიდვის ტარიფი არის 0. ამის მიზანი არის ის, რომ მან შექმნას ალტერნატივა. 98% თვითნაგადის საზღვაო მარშრუტით მიდის და სადღაც 2% ეს არის სახმელეთო მიმართულება. მაგრამ აი ამ 2%-შიც ჩვენი წილი არის ძალიან მცირე, მაგრამ ბოლო ხანს ძალიან გააქტიურდა საკონტეინერო გადაზიდვების მიმართულებით ჩინეთიდან ჩვენ დერეფის გასვლამდე. ესეც იმედია სავაჭრო ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ, ესეც სავარაუდოდ ფაქტორებმა და პრინციპში საქართველოს შეიძლება ფაქტორმა იმოქმედა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩინეთის ფაქტორი იყო განსაზღვრული, იმიტომ რომ 0-ია იმ ტერიტორიაზე ტარიფი. თუ ეს ტარიფი ჩაიხსნა და დადგა ის ტარიფი, რაც რეალურად ხარჯთან არის მიმაგრებული, რა თქმა უნდა, ეს გადაზიდვა არ იქნება კომერციული. კი ბატონო, თემა ძალიან დიდი არის, ამიტომ გადავიდეთ მეორე თემაზე და ეს დავიტოვოთ შემდეგისთვის, რა თქმა უნდა, აუცილებლად მოვიპატიჟებთ ბატონო ბატა, ბატონო ნიკოლოზს და ეს თემა უფრო ფართოდ გავშალოთ. მეორე თემა ჩვენ აქვს, ჩვენ გვაქვს რატომ მუშაობს სახელმწიფო კომპანიები წაგებაზე. ეს არის აქილევსის ქუსლი, შეიძლება ითქვა საქართველოსთვის. და პრინციპში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულმა დასკვნებმა თქვის, რომ ჩვენ გვაქვს 116 სახელმწიფო კომპანია. პრინციპში მანამდე 1000-ზე ზემოთ იყო, ზემოთაც იყო, შემდეგ ისინი გაერთიანდნენ და დავიდნენ ხა 116 სახელმწიფო კომპანიაზე. მაგრამ პარალელურად მე მაგალითად კვლევით ჩავედი და ნახე, რომ 50%-იანი წილობრივი მონაწილეობით არის სახელმწიფო შესულდეს დაახლოებით 16000 სახელმწიფო კომპანია და უფრო დაბალი წილით კიდევ არსებობს სახელმწიფო კომპანიები. მაგრამ რაც მნიშვნელოვანი არის, საბაზო ეკონომიკის პირობებში არსებობს კომპანია, რომელიც წაგებაზე მუშაობს და ის მაინც ფინანსდება და მითუმეტეს ეს არის სახელმწიფო კომპანია, რომელიც კონკურენციაში შედის კერძო სექტორთან, ამხელა დიდი ბიუჯეტი და შესაბამისად მყარი გარანტიებით. ეს ალბათ მიუღებელია დღევანდელი გადასახედიდან და იმ თავისუფალი ეკონომიკური გარემოდან, რომისკენა ჩვენ მიდივართ და მინდა რომ თავისუფალ საბაზრო ეკონომიკას შევქმნათ, ხო? 200 მილიონი აქვს საგარეო ვალი ყოველწლიურად გასასურველი და დაახლოებით 1 მილიარდი აქვს ვალი საგარეო ვალი და შიდა დაფინანსება კიდე ცალკე არის, დაახლოებით 700 მილიონის დაფინანსება აქვს. მე ძალიან ბევრი ხა დიდი დავუშვათ წლევანობა არ მაქვს, მაგრამ ვინც შეგვიცვლია პრინციპში, მახსოვს რომ გადადგებიან ვირუსები და შემდეგ იძახიან, რომ აი თურმე ეს ყოფილა ხარვეს და ეს უნდა გაკეთდეს და ამას უბარებს შემდეგ და ეს ალბათ ვფიქრობ პოლიტიკური მიმართულებით უფრო არის, ვიდრე დავუშვათ მაგალითად ბატონო მინისტრი ქობულიას განცხადებით, ეს კომპანიები არაეფექტურად მუშაობს და იქ ნეპოტიზმისა და გარიგების თემები არის ჩაშვებული. პრინციპში ეს სახელმწიფო აუდიტის სამსახური 2017-ში გამოაქვეყნა და მას შემდეგ პრინციპში არც არაფერი არ შეცვლილა, ხო? ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ, რომ ეს კომპანიები ძირითადად შესული არიან ყველა სფეროში, დაწყებული ინფექციური პათოლოგიური ცენტრი, კარდიოგრაფიური საავადმყოფო, ასევე სასოფლო სამეურნეო მიმართულებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველი შეკითხვა ბატონ ნიკოლოსთან მექნება. ბატონ ნიკოლოს, თქვენ როგორ ფიქრობთ ამ მიმართულებით, რამდენად მომგებიანია ეს კომპანიები და უნდა არსებობდეს თუ არა ეს კომპანიები და როგორ შეიძლება ეს პრობლემის აღმოხვა, ამ პრობლემის აღმოხვა? მე მოგახსენებთ ბატონოებს, ხა თქვენ ამოდენიმე წუთის წინ ზანეთ, რომ აი ქვეყანაში კვალიფიკაციური კადრებიო პრობლემა არის თუ არა. მე ვერდადეთ ახერხებს, ქვეყანაში კვალიფიკაციური კადრები არსებობს, ბატონო, მაგრამ ქვეყანაში არსებობს ნეპოტიზმი. ნათესობით, მეგობრობით დანიშნები, აი გატენილია მერი სტრუქტურები ამ ურთიერთობებით. გადაჭედილია და აი ეს არის ყველაფერი თავიდან ბოლო დავიწყოთ ასე ჩვენი ეკონომიკური განვითარებლობის ჩემი ბევრი გამოსვლაში
თქვენ ნახავთ რომ საუბრობ ამ თემებზე და არაფერი არ ეცვლება. მაგალითად უნდა გადააყენონ მინისტრი და იმა უნდა თქვას რომ გავიგონოთ რომ თურმე სახელმწიფო კომპანიებში ნეპოტიზმის ბუდი არის. Никол Павлович не подозрил, а и როგორ ასქვა უნდა ადამიანები რომლებიც ინიშნებიან არაკვალიფიკაციური კადრები, აი მან როგორ უნდა წარმართოს ახლა სახელმწიფო იმაში საქმე ისე რომ მოგებაზე გაიყვანოს, რომ მოვიდა ერთი მოიყვანა მისი მეგობრები ნათესები და დღეთანამე ფიქრობენ იმაზე როგორ გამოიწერონ პრემია ბიუჯეტით და მიღებული ფულებით და როგორ აიშენებს სასახლეები და არ გვაქვს ამის ფაქტები არის მის მასმედი ამის შესახებ თვალები გვაქვს დახოჭული ხო ადამიანს ცხოვრება აქვს არაკეთებს და მოხვდა თანამდებობას და ორი წელს განმავლობაში 4 ვინა შეიძინა და აგარაკები და არის ხა ეს არახალია ამიტომ გამკუთრე ხა უნდა არსებობდეს თუ არა ზედა თუ საბაზრო ეკონომიკა ნაკლებად უნდა არსებობდეს თუ არსებობს კეთილი უნდა ინებობდა იქ უნდა დანიშნული იყო კვალიფიკაციური კადრები. კვალიფიკაცია მაშინ არ იქნება წამგებიანი ეს საწარმოები და მაშინ არ იქნება ამდენი ამათ მიერახებული ამენი საქარეო ვალი და ვარდებულებები. აი პირდაპირ უნდა ითქოს და პირდაპირ ვამბობ ქვეყანაში არის ნეპოტიზმი და ნეპოტიზმით მიერ დანიშნული ხალხი მართავენ ამ სახელმწიფო კომპანიებს და სამართალყურეობის საბჭოები გადაქცეულია თავშესაფარად ღმად პატივსაცემი პოლიტიკური ელიტარული რომელია მმართველი გუნდი აღარ იშლება ეს პარტია ვერ ვერყევია ხა მე ასე პოლიტიკაში რა მე ვხედავ რომ ფაქტიურად ქვეყანა და ქვეყნის ცხოვრება გადაქცეულია ერთი და ორი პარტიის საჯიჯგნაოდ ერთმანეთ ტელევიზიაში მე ერთი პარტია იშლება იქი წამოვიდა ვიცი ქალბატონი გვარი ამასოს ფესელია და გადაქცეული ვარ აი ამ მარას პოლიტიკურ სერიალს ვუყურებ. აი ახლა კიდე რა აბსურდია, ასე უნდა აიქ თუ იმან და იმანვე დავიქცევით, ათხავ იმანვე ავშენდებით და გადაქცეული ვარ აი ამ რაღაც მარასში და ხას მასალეზეა თავისუფალი. ამ ნახოთ მართ ამა ვის აიჩევს ხალხი და უშო და რა იქნება. აი ამიტომ ვიძახი მე ქვეყანა ქვეყნის ეკონომიკა არის უკომპასო გემი და მივიდა რაღაც ინერციით ჯობათ. იუდიოთ მოსნია მინისტრი შემდეგ ის საუბრობს ხო იქ არისო ეს ოჯახაშენებული და მის ხელში არისო არ შედის და თუ უნდა და მოეხსნა და წამოსულიყო მე არ მესმის ძა ხა ეს უბრალოდ ეს არის თავი საკითხავი და პრობლემატიკა თუ შეიძლება მე ბატონ ნიკოლოს გამოეხმაურები კი ბატონ ორ ასპექტზე გავამახვილებ ყურადღებას პირველი მინისტრის განცხადებაში იყო ხაზგასმული ნაკლებად ყავს ანალიტიკური აზროვნების წყობის სახელმწიფო მოხელეები. ეს მნიშვნელოვანია ამის გამოყოფა და გადაწყვეტილებას ვერ იღებენ, იმიტომ რომ ანალიტიკური აზროვნება ეს არის გამოცდილების და ცოდნის სიმბიოზი. და მეორე ბატონ ნიკოლოზმა აღნიშნა სამეთვალყურო საბჭოების დაკომპლექტების მნიშვნელობა. მე შემიძლია ეს თემა ერთ-ერთ ყველაზე დიდი საწაროს. კინეგზის მიმართულებით შეფასებს საქართველოს კინეგზის მიმართულებით გავშალოთ. ნავთობ კომპანიის მიმართულებით. რომ შევახსენოთ ჩვენს მაგალითად კინეგზა სახელმწიფო საკუთრებაშია 100%-ით, ხო? ენერგეტიკის კუთხეში ვინ ხედავს? მე შევხსენებით ჩემი აზრი მოგახსენოთ, როგორი მოდელი უნდა იყოს. თუ ვიზის და ეს უკვე სხვა თემა. აი მაგალითად ისეთი ევროპული გამოცდილება არსებობს, თუ როგორ უნდა შეირჩეს ისე დიდ საწარმოში და საქართველოს კინეგზის ამ შემთხვევაში არის ერთ-ერთი უდიდესი საწარმო, რომლის 2% არის ქვეყნის მთლიანი პროდუქტის, 2% არის შიდა პროდუქტია და ეს მარჟაც ვარდება ბოლო 6 თვის განმავლობაში, თუ არ ვიცი 2%-დან 1.3-ით ჩამოდის, რაც ძალიან უარყოფითი მდგენელია. არსებობს ესეთი მოდელი, რომ ასევე აქციების ფასი, რომელიც დიახ, რომელიც მას აღებულია. არსებობს ესეთი მოდელი, რომ აი ამ ხელა სამთავრობო საბჭოში უნდა არსებობდეს ორი ტიპის ადამიანების ერთობა. ერთი სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ჩინოვნიკები დავარკვევთ, რომელიც არის თავშეფ ეკონომიკის
ministris moadgilis, finansta ministris, justitsis ministris moadgilis. Ანუ სახელმწიფო ჩინოვნიკი, რომელსაც ეციფება სტრატეგიული გეგმების შედგენისას კონტროლი გაუწიოს შინაარსობრივ ხარეს. Და მეორე არის დამოუკიდებელი ექსპერტების ერთობლიობა, რომლებიც ძალიან ძალიან გათვითცნობიერებული აი ამ ხელა დარგის მუშაობის სპეციფიკაში, თუნდაც გადაზიდვების კუთხით, ინფრასტრუქტურის მოწყობის კუთხით, ანუ ისინი არიან არათუ ამ სპეციალობით აქვთ განათლება მიღებული, უფრო მეტიც, მათ პირობითად არის ესეთი მოთხოვნა, რომ 10 წლიანი გამოცდილება უნდა ჰქონდეთ ისეთ საწარმოში, რომლის სტაფი პირობითად 500 და 1000 კაც აღემატება, აი ესეთი მოდელი არსებობს. აი, როდესაც ესეთი სიმბიოზი შეიქმნება სახელმწიფო ჩინოვნიკების და დამოუკიდებელი ექსპერტების ერთობლიობის, რა თქმა უნდა, იქ მიღებული იქნება სტრატეგიული გეგმები, სადაც რიცხვითი ინდიკატორების დონეზე იქნება დაფიქსირებული ის ორიენტირები, რომელიც უნდა მიაღწიოს საწარმომ და აი აქ უკვე მნიშვნელოვანი იქნება ამ კომპანიის განვითარება. როდესაც ჩვენ ეს არ აღვნიშნეთ, როდესაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, არაკომპეტენტური ადამიანები არიან ჩართული ასეთი მსხვილი კომპანიების სამეთვალყურო საწარმოებში, რომ იქ რაიმე ციფრობრივი ორიენტირის დადება მათი მხრიდან, რომ გეგმაში შემუშავებული იყოს ციფრობრივი ორიენტირის, გამორიცხულია. ამიტომაც საწარმო მუშაობს თვითდინებით და შედეგიც სახეზია. ექსპერიმენტების ქვეყანა, ღებულობდა. აი ეს მიდოდა დამოუკიდებლობა. ღებულობდა, გადაწყვეტილებას უი არ გაამართლა. ახლა რაღაც უნდა შევცვალოთ. თუმცა ის მანქანებს აუძალეს ხორბის გამოტანა და გაძვი და ხორბალი და პური გაძვი და მე რამ გააძვია უკაცო ეს თუმცა ხორბალი გაძვი და პირჟაზე ამ საკითხთან დაკავშირებით კარგი იქნება თუ ცალკეც მას იზავთ რა და თქო უნდა კი აუცილებლად მნიშვნელოვანი საკითხია და ამ თავისუფლება კიდე აქციზის გაზნა უნდა დამნავ. ხედავთ რა ფასს ეგვარ საწყობზე და ესა. რა თქმა უნდა, ამან ძალიან უარყოფითად იმოქმედა. არის ეს. ეს ტონულმა მოდელმა ჩემი აზრით ვერ მისცა ისეთი ბიზნესი, რომ რეინვესტიცია განახორციელოს. ცირესთან არა, მოდელმა ბიზნესი მისცა საბანკო ოლიგოპოლიურ სისტემას და მათ აფილირებულ კომპანიებს. რომ ის მოგება, ჩაედოთ ისევ ჯიბეში. ეს იყო შეფუთული ყველაფერი იმისთვის, რომ ვითომ კი თეორიულად ვინა კაია მოგება მჩება, მაგრამ ვის შეება მოგება 3000 და 10000 შეება მცირე მეწარმეს მოგება დაუბეგრავი 1500 ლარი რომ გადაეხადა ბიუჯეტში, ხო? მოგება შეება ფარმაცევტულ ბიზნეს, სამშენებლო კომპანიებს, ემკვადრეთ მისნაირებს, რა ვიცი, ჰოსპიტალურ ბიზნეს, ფარმაცევტულ ბიზნეს, რომელი ეთი თქვა. ჩამოვთვალოთ რა. აი ამათ შემადეს მოგება. ჩაიდო სადაზღვევად, ხო და აფილირებული კომპანიები ბანკებს თურმე გამოდიან ახლა და მაიმე თურმე ბანკებს არ უნდა კონდესო სადაზღვევით, რომ არ ვიცი და რა საქართველოში ვის რა აქვს რა. გაფორმებულია სხვაგვარზე, კარგად ვიცი ის უკან ვინ დგას. აი ეს არის თელი უბედურება ამ ქვეყნის კანონმდებლობის. ნეპოტიზმი და საბანკო ოლიგოპოლიური სისტემა თავისი აფილირებული კომპანია. ამას ჩვენ კიდე ვიძახებ 1-10 წელიწადში და მაინც არ შეიძლება გააკეთოს. პატრობატა, თქვენ გაქვთ გეგმა პრინციპში პროექტი იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს კინიგზა. და ამას ხედავთ, რა თქმა უნდა, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის გადასახედიდან, რომ კერძო მესაკუთრეობა იქ დამკვიდრდეს და იყოს ბალანსი სახელმწიფოსა და კერძო მესაკუთრეობას შორის. ჩვენს ორგანიზაციასაც აქვს ამ მიდგომა სახელმწიფო კომპანიებთან დაკავშირებით, ამაზედაც რა თქმა უნდა შემდეგ კარგი იქნება ერთი გადაცემა კიდე ჩვენი მოსახლეობისთვის, როგორ შეიძლება ორი განსხვავებული მოდელი ან სინთეზირდეს ან ცალკე დაუშვათ მოდელად აიღოს სახელმწიფო. ძალით თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით. რემარკას ეს მოდელი როგორც ასეთი ახალი არ არის. მაგრამ საქართველოს სისტემაში, ამ სისტემაში ჩვენმა მეზობელმა ქვეყნებმა მიიღეს სტრატეგიული გადაწყვეტილებები დიდი საწარმოები, მათ შორის კინიგზის განვითარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი რამ მინდა დაურთო, რომ ბევრ ქვეყანაში რეფორმირება, სტრუქტურული რეფორმები უარყოფითი შედეგითაც დასრულდა. ამიტომაც
როდესაც აი ამ რეფორმაზეა საუბარი, მნიშვნელოვანია ყველა ასპექტების გათვალისწინება, რამდენად ეფექტი ექნება ამ მიდგომას საქართველოში. მაგრამ ვიდრე ამ მოდელზე გადავიდოდეთ, ძალიან კარგად არის ანალიზი. ცოტა დრო დაგჭა და უბრალოდ პირველ თემამ ძალიან დიდი დრო წაიღო. ამიტომ კარგად არის ჩასატარებელი ანალიზი. რა მდგომარეობაშია ესეთი დიდი საწარმო, როგორც საქართველოს რკინიგზა, თავისი ფინანსური და ეკონომიკური თვალსაზრისით? რამდენად მიდის თანხები რენოვაციისათვის, განახლებისთვის? რამდენად არის დახვეწილი სტრატეგია თუნდაც სამგზავრო გადაზიდვების, რომელიც წამგებიანი აპრიორი ამის არათუ მომგებიან, ანუ მარჟის მარჟის შემცირების, თუ ის არ იყოს რაღაც ეტაპზე წამგებიანი? არის ბევრი, რამდენად არის საქართველოს კინგის მომგებიანების მარჟა ებით და აღმავალი დინამიკით ხასიათდება თუ დაღმავალი დინამიკით? მნიშვნელოვანია კიდევ ერთი არგუმენტი, შემოსავლები იზრდება თუ კლებულობს, რა თქმა უნდა, დოლარში ნომინირებული კვეთრად ვარდება და დაახლოებით 39-40%-ით არის შემცირებული 2012-2018 წლებში. მოახერხათ თუ არა რკინიგზამ ახალ გამოწვევაზე, რომელიც ნავთობის შემდეგ შრალი წვეთებზია ჩანაცვლება, აი ამ მიმართულებით ადაპტირება? ანუ აი ამ საკითხთა წყობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შემდეგ უნდა იქნეს სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება და პირველ რიგში გადაწყვეტილებათა ერთობლიობა ითვალისწინებს საკანონმდებლო ნორმატიული ბაზის დახვეწას. თქვენ რომ ნახოთ, ჩვენი სარკინიგზო ტრანსპორტის კოდექსი არის 2001 წელს გამოშვებული, რომელიც თლიანად აცდენილია საბაზრო ეკონომიკის მოდელისაგან. ანუ ეს ფაქტიურად საჭიროებს ხელახალ გადამუშავებას, სადაც აისახება თუნდაც კერძო ოპერატორის შემოყვანა, თუნდაც ინფრასტრუქტურის კერძოობა, თუნდაც ტარიფის დადგენა თვითღირებულების გენერლებიდან გამომდინარე და ეს ტარიფი უნდა იყოს ხელმისაწვდომი, როგორც საქართველოს რკინიგზის, როგორც გადამზიდავისათვის, ისე გარეშე გადამზიდავის, რომელიც იქნება თავისუფალი კონკურენციის წინაც ჩქარობდა მინდა რომ ასე ვთქვათ, მოიცა ყველა ასპექტები და აი მხოლოდ ამ საკანონმდებლო ჩარჩოს მიღების შემდეგ უკვე ადვილად დაიძრება პროცესი ადგილიდან, უკვე შესაძლებელია ბევრი რამ გაკეთებულია, უნდა ვაღიაროთ ფინანსური გამიჯუნებიც არსებობს სხვადასხვა სამსახურის დამოკიდებელი ბუღალტრული აღრიცხვაც არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა მოდელი უნდა ითვალისწინებდეს, რომ სახელმწიფოს ხელში კაფიოდ გამოკვეთილი დარჩეს მისი ინფრასტრუქტურა, ხოლო მასზე ოპერაციების განსახორციელებლად უნდა შეიქმნას რაღაც საწყის ეტაპზე ისე სახელმწიფო საწარმო 100% დაფუძნებული და შემდეგ უკვე ეტაპობრივად დაიწყოს აი ამ საწარმო. ამის მიგვარ თქვენ გეთ 59%, თავიდან 59%, იმიტომ რომ რისკის ფაქტორი რომ არ მოხდეს, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ჩვენ მეზობელის ირიბი შემოჭრა და არ მოგა, მიმაჩნია რომ ყველაფრის მოდი ცოტა ინტრიგა დაავტოვო ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს მაყურებელს, რომ ძვირფასო ტელემაყურებლებს შეიძლება ეს 59% გასქვისდეს, გაყიდვით, ან შეიძლება უფასოდ, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, და ან რა თქმა უნდა გვექნება ამასთან დაკავშირებით საუბარი მე და ბატონ პაატას და ერთ-ერთ მოდელზე შევჩერდებით. ანუ რომელიც წაადგება ჩვენს მოსახლეობას. კი ბატონო, მოკლედ ჩვენი საერთო დრო ამოიწურა. მე მადლობას მოგახსენებთ მობზანებისათვის, რაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩემ ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩემი სტუმრები იყვნენ ბატონი პაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი, ჰაბჯორჯიას ექსპერტი, უხვესი მადლობა ბატონ პაატა, ბატონი ნიკოლოზ შენგელია, საერთაშორისო კვლევებისა და პროგნოზირების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი, უხვესი მადლობა ბატონ ნიკოლოზ. მე კი ვეფხია გიურაძე გახდით ამ გადაცემის ეკონომიკური დაიჯესტის წამყვანი, უხვესი მადლობა ყურებისათვის.